მე რასაც ეხლა ქართულ მწვრთნელებს უყურებ, ხო? ძალიან მონდომებელები არიან, მაგრამ კვალიფიკაცია აკლიათ რა. აი როგორც ექიმები, ხო? თუ მაგარი ექიმი ხარ, წელიწადში 5ჯერ, 6ჯერ, 7ჯერ მაინც მიდიან მაგარ კონფერენციებზე და რაც სიახლეა იმას იღებენ და იზრდებიან და იზრდებიან. და დღევანდელი ვთქვათ ექიმი თუ არ ერთი წელი დაკარგა, ეგ უკვე ის იმ დონის ექიმი აღარ არის რა და ესე არის ყველა პროფესიაში. ესე უნდა იყოს ჩვენი მწვრთნელებიც. მე ვიცი რომ იგივე გვარდიოლას ყავს ვიღაცა მაგარი თეორეტიკოსი არგენტინაში, რომელთანაც ყოველ წელს ჩადის და ერთ თვეს იქ ატარებს და სულ ესაუბრება ამ ტაქტიკურ რაღაცა სიახლეზე და ესე შემდეგ და კონფერენციებია მილიონი UEFA და FIFA ატარებს და ყველა მწვრთნელი დადის ამ კონფერენციებზე. ეს აკლია ჩვენ მწვრთნელებს, როგორც აი ჩვენ კლუბებს აკლია ხო ეს გამოცდილება საერთაშორისო, ესე აკლია მწვრთნელებს. იმიტომ რომ თუ გინდა რომ სულ იზრდებოდე, სულ სიახლეში უნდა იყო. აი ეხლა ვთქვათ რაღაცა უყურებენ ჩვენი მწვრთნელები ტელევიზიით, რომ ვთქვათ გვარდიოლას გუნდი თამაშობს და რაღაც გადავიდა მოკლე-მოკლე პასებზე, ხო? მაგრამ ჯერ ხო უნდა დიაგნოზი დაუსვა, ხო, რატო თამაშობს ესე? რატო არჩია ეს? და იმის კოპირება კი არ გაუკეთო, ვთქვათ, რასაც ეგ აკეთებს. პირველ რიგში გაიგო რატო თამაშობს ესე და მერე უკვე რაც შენში გადაიტანო და რაღაცა დაუმატო ან რაღაცა დაუკლო და მაგრამ კოპირება მაგისი შეიძლება არასწორია, ხო? იმ გუნდში შეიძლება ეს უხდება, იმიტომ რომ ყავს კონტინგენტი იმ ფეხბურთელების, რომ აი ვთქვათ, მეკარე რო აძლევს ეხლა, ხო, იმას დამცველს და იქიდან იწყებენ თამაშს. ეხლა იმას ისეთი კვალიფიკაციის ფეხბურთელები ყავს, რომ მაგათ შეუძლია ეს გააკეთონ და გამოვიდნენ. ჩვენ დღესდღეობით არ გვყავს არც ნაკრებში, არც კლუბებში ეგეთი დონის და შეიძლება ეს არასწორია, რომ მისცე და იქვე დაკარგო და გოლი გაგიტანონ რა. ეს ხო უნდა გააზრო. ამიტომ არის რომ ეს კვალიფიკაცია აუცილებელია და ჩვენ მწვრთნელებს აი სულ მე ხომ აქ გადაცემა ჩემი პირველ რიგში იქ სულ ვამბობ, რომ უნდა იარონ, უნდა პრეზიდენტებმა გაუშვან, დახარჯონ ეს 5000 დოლარი, 10000 დოლარი წელიწადში და გაუშვან სხვადასხვა ქვეყნებში ეს თავის მწვრთნელები ერთი კვირით, ორი კვირით, ერთი თვით, რომ შეხედონ როგორია დღევანდელი ისა, ხო? ტენდენცია ფეხბურთის განვითარების. ეგ აუცილებელია და რაც უფრო მალე გააკეთებენ, უფრო კაი მწვრთნელები გვეყოლება.